ეს კვერცხები ცოტა მე ამას ფეხით შემობრძანე. თქვენი მე მესმის, შევდივართ ავთობერიძე გასა და მედიავასაძე? მედიავასას. მოდი. ამოწიერო ჩნეკი. ცოტა სინდისი მაინც ჰქონდე ნაგენს რა. ჩვენ არ მიგვიცია თითოეულ ჩვენ მოქალაქეს იმის უფლება, აჭარის უმაღლეს დეპუტატმა ესაუბროს ესე ჟურნალისტებს, ესაუბროს მოქალაქეებს და სირცხვილია მარაზმამდე მივედით. მეორე რიგში ჩვენ საზოგადოებას და თქვენ ჟურნალისტებმა ნახეთ, თუ რამდენამდე მივიდა აჭარის უმაღლესი საბჭო, ავთანდილ ბერიძე, მედია ვასაძე, რომ ეს ტერიტორია ჩარაზმათ და მათი საკუთრებად მიაჩნია ბატონ მურმან ბუნებაძის ჩათვლით. სირცხვილია და მარაზმია ის, რომ დღეს ჩვენ არ გვეძლება საშუალება თითოეულ ჩვენთაგან, როგორც მოქალაქე მერაბ ღოღობერიძე, გადავადგინდე ტერიტორიაზე.